საავტომობილო კომპანია E-Motors Georgia მომხმარებელს კიდევ ერთი ახალი ავტომობილი წარუდგინა Jetour G700. ინოვაციური ფლაგმანური მოდელია, რომელიც როგორც ტექნიკური გამართულობით, ასევე ვიზუალური მახასიათებლებით გამოირჩევა. აღსანიშნავია, რომ E-Motors-ი Jetour-ის ერთადერთი ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. ვრცლად კომპანიისა და ახალი ავტომობილის შესახებ ელენე მირიანაშვილს მოусმინოთ. აბა. Jetour G700 ოფიციალურად უკვე საქართველოშია. უახლესი ფლაგმანური ავტომობილის წარდგენის ღონისძიება ღია ცის ქვეშ მზის ჩასვლის პარალელურად გაიმართა. Jetour Georgia-სა და E-Motors Georgia-ს ორგანიზებული საღამო განსაკუთრებული და დასამახსოვრებელი აღმოჩნდა როგორც მიწვეული სტუმრებისთვის, ასევე თავად კომპანიის წარმომადგენლებისთვისაც. E-Motors-ის გუნდისთვის ძალიან მნიშვნელოვანი დღე იყო, რადგან Jetour ერთ-ერთი წამყვანი ბრენდი არის და ამ ბრენდის ახალი მოდელის წარდგენა რა თქმა უნდა, რომ მნიშვნელოვანი არის ყოველთვის. E-Motors-ი არის საქართველოში ერთადერთი ოფიციალური წარმომადგენელი, რომელიც ჯეტურს წარმოადგენს. ოფიციალური წარმომადგენლობა ნიშნავს იმას, რომ ქარხნიდან გარანტიის მიცემა მომხმარებელზე ვრცელდება მხოლოდ ჩვენ კომპანიაში შეძენილ ავტომობილებზე. პრემიუმ კომფორტი, თანამედროვე ტექნოლოგიები და გამორჩეული სიმძლავრე. სწორედ ეს მახასიათებლები ხდის მომხმარებლისთვის Jetour G700-ს კიდევ უფრო მიმზიდველს. მათთვის, ვისთვისაც ავტომობილი არა მხოლოდ გადაადგილების კომფორტული საშუალება, არამედ სასიამოვნო გამოცდილებაც არის. ამის შესაძლებლობას ახალი Jetour G700-ის ინტერიერიც ქმნის. ავტომობილი აღჭურვილია ექვსადგილიანი პრემიუმ სალონით, გათბობის, გაგრილებისა და მასაჟის ფუნქციის მქონე სავარძლებით. ამასთანავე უკან მსხდომი მგზავრებისთვის დამონტაჟებულია დამოუკიდებელი მართვის ეკრანები. ჯეტურის ახალი ავტომობილი გამორჩეულია ტექნიკური მახასიათებლებითაც. ის ელექტროფიცირებული ჰიბრიდული სისტემისგან შედგება და 904 ცხენის ძალით 4.6 წამში 0-დან 100 კილომეტრ საათამდე აჩქარებას გამოიმუშავებს. ამავდროულად მანქანა მაღალი გამავლობის არის, რაც გადაადგილებას კომფორტულს ხდის როგორც ქალაქში, ასევე რთულ საგზაო პირობებში. E-Motors Georgia საავტომობილო ინდუსტრიის ერთ-ერთი სწრაფად მზარდი კომპანიაა საქართველოში. დღესდღეობით ის ოთხი ბრენდის ერთადერთი ოფიციალური წარმომადგენელია. მისი მიზანია მომხმარებელს მაღალი ხარისხის თანამედროვე ავტომობილები შესთავაზოს და მფლობელის ყველა მოთხოვნა სრულად დააკმაყოფილოს. წელიწადნახევარია რაც შევიძინე E-Motors-ში ჩემი ავტომობილი. არის ძალიან მაღალი გამავლობის, ძალიან მაგარი მანქანა, ბევრ სიტუაციაში გამოვცადე, არცად არ უღალატია. რაც შეეხება სერვისს, ნებისმიერ დეტალზე, ნებისმიერ ნიუანსებზე შეუძლიათ, ასე ვთქვათ, დამაკმაყოფილებელი და კაი სერვისის გაწევა. ჯგუფთან ერთად, მენეჯერთან ერთად გადავწყვიტე, რომ უნდა მეყიდა ჯეტური. არის ძალიან მორგებული, კომფორტული, არსად არ დაგტოვებს. რეკომენდაციას ვუწევ ყველგან ოჯახისთვის, ქალაქში სასიარულოდ. E-Motors Georgia განვითარებაზეა ორიენტირებული. სწორედ ამიტომ კომპანია მუდმივად ცდილობს მომხმარებელს ინოვაციური ავტომობილები შესთავაზოს და მათი ყოველდღიური გადაადგილება კიდევ უფრო კომფორტული და სასიამოვნო გახადოს.